ნატა მაისურაძე 13 წლის დასწავლობ სამხატვრო სკოლაში. ბავშვობიდან მიყვარდა ხატვაზე და დაიწყე ჩემთან ხატვა და ერთხელ ბებოს ვთქარი რომ ხატვაზე მინდა შეესვლა და ბებოს ეგონა ხალის ეს ეს არ ეცოდა რომ ანუ ესეთი ნიჭი და ის მქონდა და მე რე შემიყვანა ამ ხატვაზე და ანუ აღმოჩნდა რომ ძალიან ნიჭიერი ვარ ხატვაში და გამაგრძელებინა ასე ხატვა. ერთი როგორც სკოლაში შევედი, ისე შევედი ხატვაზეც. უფრო ხშირად ხატავ ახლა ხატვაზე მაგალითად პეიზაჟს ხატავ და ნაწარმოებს, მაგრამ სახში უფრო მეყვარს პერსონაჟების დახატვა და თვალის. თვალი რაღაც ბუნებარო შედის მაგალითად. თვალის ზევით, ანუ წენების როიკეთებები და მაგის მაგრამ ფებზე, ფებს, ნაძვებს, ეგეთებს ხატავ ხოლმე. ანუ რაღაც თელი ბუნდებარო ჩასხოვე ამ თვალში ხოლმე ეგეთები მოვწე. აი მაგ ერთ ნახატი შემოდგომაზე არის და ანუ ის ძალიან გამიგდება. ანუ ეს ნახატი იყო ძალიან ბევრი ფერები იყო, წითელი, ან ძალიან მრავალფეროვანი იყო და აი ხალისიანიც იყო. იმაზე ხატავდი ერთი სურათიდან და ანუ ძალიან ისეთი იყო, მაგრამ ძალიან ძნელი კი იყო, მაგრამ მე ცოტა აი რაღაც თავის ფლოტ გრძნობდი თავს და ცოტა უფრო გამიადვილდა და ადვილად დავხატე. შემოვხატავ ცოტა როგორც მოგვას, ნატურ მოვჩე მაგალითად, მაგრამ ანუ დოქებს თოლბად ხატავდი, როდესაც პეიზაჟს ხატავ, კი ეგრევე ფერში ვიწყებ, მეტყობა უფრო მიადვილდება რა. ფერების შერჩევაც ადვილია და უფრო ცადვილი მეტყობა. მაგალითად იესამნებში, იესამნებში მე მარტო დოქს ხატავ და იესამნებს თვითონ ეგრევე ფერში ვიწყებ ხოლმე და უფრო რაღაც ლამაზად გამოდის ხოლმე, მეტყობა როდესაც შემოსახაზული ფორმით შეიძლება გამოვიდეს. ზომას თვითონ ზომავ და ეგ ფოთლები ხო სხვადასხვა არის, გაშლილი ზოგან უფრო გამოწეული, ზოგან შეწეული და იმის მიხედვით უფრო ადვილად აყენებ ხოლმე რა ზომას. ანუ ასევე არის ფოთლებში, ხეებშიც რო ხატავ ხოლმე. ასევე ფუნჯზეც არ დამოკიდებული, როგორ ფუნჯს აიღებ ხოლმე. პირველი გამოფენა იყო ჩემთან ეზოში რა, ხალხის წინიდან ბევრი დადიან ხოლმე რა. მაშინ კერძოდ დავდიოდი ხატოზე და მე გამოვიტანდი ეს ნახატები და სუშუაის ცენტრში, სკოლაში გამოვფინეთ. ვინც დავდოდეთ, ყველას თავის კუთხე ჰქონდა და თავის ნახატები უკვეთო. მე კიდე ანუ ხალხი მოდიოდა, ათვარებდა და ძალიან სიამოვნებდა. მე კიდე ძალიან მიხაროდა, რომ ყველა ნახულობ ჩემ ნახატს. ანუ მე ძალიან ბევრი გამოფენები მაქვს ნახი და თვითონ ის მე მქონდა საკუთარი გამოფენა უცხოეთში. უცხოეთში მინდა უფრო იტალიაში, ამერიკაში და ასე შემდეგ სხვადასხვა ქვეყნებშიც. ხატვის გარდა ასევე მეყვარს სპორტი, ექსტრემალური ისინი. და ბურთით რო თამაშობ მე ფეხბურთი, კალათბურთი, ეგეთი თამაშებიც მეყვარს ძალიან. სკოლაში მე კარგად ვსწავლობ და თავისუფალ დროს მეყვარს წიგნების კითხვა. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი წიგნი არის ბეჭდების ზანები. ნაწარმოების პერსონაჟები შეიძლება და სიამოვნებით იქნებოდა ჰარი პოტერის მაგივრად. მე მოგზაურობა ძალიან მიყვარს რა და დროში მოგზაურობა შეიძლება ძალიან კარგი იქნებოდა ჩემთვის და სიამოვნებით წავიდოდი 18-19 საუკუნეში და 22 საუკუნეში. მე 19 საუკუნეში მე ეს ძველი თბილისი როგორი იყო, მაგრამ ძალიან ლამაზი ამბობდა, ძალიან ლამაზი მხატრობა იყო, ბუნება და ძალიან ამბობდა იყო გაკეთებული თვითონ თბილისი და 22 საუკუნეში მაინტერესებს როგორ განვითარდება ხელოვნება, არქიტექტურა და ხელოვნებას რაც ეხება ყველაფერი. მინდა ისეთი პროფესია ვიჩე, რაც ხელოვნებას ეხება ხატვას. მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი არის, მე მომწონს ძალიან არქიტექტორობა. არქიტექტორობის გარდა ნუ მიყვარს ჩორბი ხატვაც, საინტერესოა რომ გამოფენო ხოლმე. და რაღაც ცოტა მხრიდან სტატუების გაკეთებაც მეყვარს ცოტა. ჩემ თავობას მე ვუსურვებდი რომ ანუ მეყვარს თავიანთ ნიჭს, რაც შეუძლიათ, რაც უყვარს. და მიზნ დასახულიყვნენ და გაყვნენ მაგ ნიჭს. უფროსებს კი ვურჩევ რომ ანუ ბავშვებს ხელი შეუწყონ იმისათვის რომ თავიანთ მიზანს მიაღწიონ, თავის ნიჭის დახმარებით. საქართველო იმიტომ მეყვარს რომ ჩემი საკუთარი ისა, სადაც მე სამშობლო დავებადე. მაგის გარდა, ნუ საქართველო არის ძალიან ლამაზი ადგილი. ლამაზი კუთხეებია, ლამაზი ბუნება არის. მაგალითად, ერთ-ერთი მომწონს რაჭა რა. ამბობენ რომ რაჭა ძალიან დიდრული ბუნება აქვს და ესეც არის, რომ ჩავჯიოთ, ანუ მე უფრო მაღალ მთიან ადგილას ვარ და ლამაზ ხეცვლება ძალიან.